შავი ბერეტი გიყვართ პატარა მერაფი. შავი მომზდის ახალი, შავი ბერეტი. მომზდის თუ მოდის? შავი, რა ვიცი, შეიძლება დღეს ჩამოვიდა უკვე თუ გამოატანეს, თუ არა და მარტში მექნება ახალი. თეთრი ბერეტი არ მიხდებოდა? თეთრი ეხლა სა პარადზე თუ გამოვალ 9 მაისის დროს თორე. მწვანე? ჟილიონი ბერეტ. მწვანე არა, მუქი მაინც იყოს მწვანე. მუქი რა შეგურულია, სამხედრო ფერი რა. არა, სადვიე მიმას ხნა ეხლა მწვანეთი ვიარო. არა, მაშინ რომ პრესი სულები, ლურჯი, მუქი ლურჯი? არ შავი. შავი. ხოლო შავი? ო და ანუ ესე სერი. კარგი, ნაცრისფერი. ნაცრისფერი. რა სერი რა? არა, სერი, იქიდან მომდის. ნაცრისფერი. კარგი. მერა. ქართული სიტყვა სერი. შე რუსია შემოგა. ერთი წამით ინტერვიუ წერ ერთი წამით ბოდიში. ეხლა სიტყვას მერა, ერთ სიტყვას მე ვიტყვი და შენ განაგძე. აი შენი, აი დაუშვათ, მე ვიტყვი ხატვარი. და რომ შენ რო განავითარო. შეისუდე. მე ვთქვი აგერ ხატვარი და შენ განავითარე. ოი, რა ვიცი ბიჭო, რა განავითარო ეხლა ხატვარი, ხატვარი. ხატიდან მოდის და ხატიდან მოდის და всё. ხატვარი. ხატვარი, მეტი არაფერი არ არის, ხატვარი ხო პიროვნებაც არის. ფიზიკური შეხედულიც არის, სულიერიც არის, გიჟიც არის, ჭკვიანიც არის. ლამაზიც არის, მშვენიერიც არის და რა ვიცი, ფაქიზი. არანორმალურიც. კაი, წავედით რა, მიმასქნათ რა, ჩამოვკიდოთ. არანორმალურიც არის, ხატვარი. ვერ არის. კაი, მაშინ ხედახლა, всё, ვიწყებთ. ხატვარი. არა, არა, მაგ დრო, არა, ჩამოსაგებია. ხარ ხო არ მოყვანე, ჩამოსაგებია. კი, ჩამოკიდო, დაიკიდე. ხო და იარე იმ სურათით. რა, კაი, ნუ ჩაწერ მაგას. მაგას არ ჩაწერს არა. კაი, მაშინ ამირანს ვეტყვი იგივეს, აი, ხატვარი და რო განავითაროს შემდეგ. ხატვარი რა, ჯამატივია, რომელიც ხატავს, მაგრამ გაჩნია რას. გაჩნია რას. რატომ ხატავს? რა უნდა? ეს არის ხატვარი, ესე იგი. კიდე რაცხებს. წუხილია ეს. ხატვარი არის უშოლები სამ. ხო, მაგრამ ხატვარი ხო შეიძლება იყოს კუზიანიც. არა, იყოს მეგრულის პოტრეკი, კუზიანი იყო, მაგრამ გენიალური პიროვნება იყო. და ამას წინათ უყურე კიდევაც ფილმს და სადაც არის თეატრალი. ამას მნიშვნელობა არ აქვს. სული როგორი გაქვს, თორე ფიზიკური სხეული, ეგ ცოტა არც არ მოსატანი რა მე მგონი. იმიტომ რომ შენ თუ ღმერთმა მოგცა ის სულში. გარეგანი ზოგი დაბალია, ზოგი მაღალია, ზოგი მსუქანია, ზოგი ისეთი კაი დიდი მუცელი აქვს და სტომაქი უშველებელი, მაგრამ თავია ტვინი როგორი გაქვს. კი, მაგრამ აი უბრალოდ საზოგადოებაში სიტყვა მხატვარი ხო ბევრ სხვადასხვა ასოციაციას იწვევს. აი რა ასოციაციას იწვევს? რაღაც ზღაპრულ სამყაროს, მაგრამ როგორც კი შეეხებიან მხატვარს, ჩემო ბატონო, ნახავენ რომ რა დუჭირ ცხოვრებაში შეიძლება აქ სარდაფში 24 საათი გაატარო და მე თვითონ გონია რომ ხატვარი არის უდიდესი ტიტანური შრომა და ვიღაცისთვის პოეზია, ვიღაცისთვის ზედაპირული ფოე სიტუაცია, როდესაც გამფენა იქნება და ნახე თავადან ხატვის. იმის უკან რამდენი შრომა, რამდენი ჯაფა ეს არავინ არ იცის. და ზოგი აი ეს ფეხიდან წი მიანიშნებს ხოლმე, ნახეთ, ეს ის ხატვარია. ეს არის. იმდენად არის ჩვენთან კულტურა, არა კულტურა. რომელიც კულტურა ჯერ შემოსულა სამწუხაროდ. კაცრად შემიძლია თქვა, სახელმწიფო დონეზე არ არსებობს ამის კულტურა და სიყვარული. რამდენჯერ მქონია შემთხვევა, რომ უცხოეთში აი ესე ხელს მომკიდებდნენ, ეს თქვენა ხართ ცოცხალი მხატვარი და უხაროდათ, რომ ხელი შეხება ქონოდათ მხატვართან. როცა სულად წყიდულობდნენ რამდენიმე ნაჭერში გახვეულს, ისე შეფუთავდნენ როგორც თოთობავს. და გული მწყვებოდა, რომ მე ესე ვერ ვული ჩემს საკუთარ ნამუშევრებს, რადგან ამის პირობები არ გამაჩნია. თორე თვითონ მხატვარს ასე უნდა ეფერებოდნენ და მე მის ნამუშევრებს. ისა ჩემ